მაშასე ჩემო ძვირფასება დაუბრუნდით ისევ პირდაპირ ეთერში შუადღე მშვიდობისა. კიდევ ერთხელ და ჩვენი გადაცემის სტუმარია უმშვენიერესი პოეტი, ჩვენი ძალიან კარგი მეგობარი მაკო კორძახია. მაკო, შუადღე მშვიდობისა. შუადღე მშვიდობისა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის და ძალიან მომენატრეთ. გვაბედნიერებ შენი მოსვლა ჩვენ სტუდიაში. მეც ასევე და მიხარია თქვენთან ყოველთვის. აღარ დავიწყებ საუბარს, რამდენად მიყვარხართ და ძვირფასი ხართ თითოეული. ღურმესი მადლობა ჩვენთვისაც, ძალიან ძვირფასი ადამიანი ხარ. რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, ასე უნდა დავიწყო, ფანტასტიურად გამოიყურები. ძალიან ლამაზი ხარ და მიხარია რომ ჩვენთან ხარ. კარგი ამბებით მოხვედი დღეს. სიახლეებით. დიახ, დიახ. და ჩვენ ვართ ის საპატიო ადამიანები, ვინც უნდა გააცნოს ჩვენს მსმენელს. უპირველეს პატივია. დიახ, ნუ სიახლეები არის ის, რომ მე ვაპირებდი ჩემი ლექსების გამოცემას ცოტა უფრო ადრე, მაგრამ იცით, მაინც ადამიანი რაღაც ვალებადია და შევცვალე ეს და ჩემი ეს გადაწყვეტილება და უპირველეს ყოვლისა საბავშვო მინდა დავასრულე საბავშვო. ეს ჩემთვის ძალიან ძვირფასია. პირველად საბავშვო ლექსების და მოთხრობების კრებული მინდა გამოვცე და ფიქრობ, რომ აღარ დავაკონკრეტებ, მაგრამ ძალიან მალე იქნება. აი ეს არის, რომ გადაწყვეტილება ყოველთვის მიჭირს ხოლმე და ეს რაღაცნაირად ესე გადავწყვიტე ახლა, რომ საბავშვოთი დავიწყო ჩემი პირველი წიგნის გამოცემა, თორე ისე იბეჭდებოდა წლების წინ ისი ჩემი ლექსები ესაც ხო და აი ეს არის კიდე რამდენიმე დღე სახალხო განათლებაში დაიბეჭდა, ნუ თითქმის ნახევარი გვერდია ჩემი, ხუთი ლექსი არის. ეს არის კიდე სიახლე და მინდა მადლობა გადავუხადო სახალხო განათლების თელ რედაქციას, კოლეგიას, ბატონ ზურაბ ქობალიას და ყველას აი ამ ლექსის. რამოდენიმე თქვენი ლექსი არის და ხუთი ლექსია ჩემი ამჯერად და პირველად არის აი ამ გაზეთში და აი ესეც ჩემთვის სიახლეა და ძალიან ესეთი გაზეთია, ძალიან ბევრი კითხულობს და საერთოდ კარგი გაზეთია ქართული სახალხო განათლება და როგორც გითხარით, პირველია ჩემი, სადაც დაიბეჭდა და ეს ლექსები, ეს არის კიდე ჩემი სიახლე და იმის გარდა მაქვს კიდე ახალი ლექსები. ხო, ეს უკვე ძალიან კარგი ამბავია, თუმცა მართლაც მნიშვნელოვანია და განსაკუთრებული ალბათ პოეტისთვის ის, რომ როდესაც მუდმივი სიახლეები არის და თუნდაც გაზეთების შემთხვევაში შეუძლია მკითხველმა რომ წაიკითხოს, გაეცნოს თქვენს პოეზიას, ეს არის განსაკუთრებული ამბავი ალბათ ნებისმიერი პოეტისთვის და ეხლა ამ ცოტა ხანში კიდე ვაპირებ რეგიონებში უბრალოდ ჩემი იმის ბრალია, მე ყოველთვის აღნიშნავ, რომ არა ვარ აი ძალიან აქტიური და არ ვიცი ხა რა რატომ დრო ხა დრო ყველა შეზღუდული ვარ დროში, მაგრამ უფრო მეტად უნდა დაუთმო ანუ ჩემი შემოქმედების პოპულარიზაციას, იმიტომ რომ თვითონ პიროვნებაა მთავარი და აი ეს მე მაკლია ცოტა და ეხლა ვფიქრობ, რომ ცოტა კიდე გამოფხეზლდე და გამოუცოცხლდე უფრო სწორად. კი ბატონო, გვამოგზაურებ მოკლედ პოეზიით საქართველოს სხვადასხვა კუთხეში და საინტერესოა პირველი სად წახვალთ და თუ გაქვთ დაგეგმილი პირველი პირველი მოგზაურობა. ეს საითაც არის დასავლეთში, თუნდაც ყვარელის გაზეთში იყო, მაგრამ აი მინდა მაინც აქედან დავიწყო. ძველია ბაშა ბაბუა, ჩვენ ბაბუას ვეძახით ხოლმე, ბაბას არა. დასავლეთში ეგრე იციან. კი, ხო და აი მინდა გავაშუქო და დანარჩენი მე სხვადასხვა რეგიონში. როგორია ეს მხელვარება მოლოდინი? რა თქმა უნდა, აი ამ მხრივ მართლა არის, იმიტომ რომ რაღაცნაირად არ ვიცი ხა თავს ვერ გამოვიდებ, მაგრამ სხვა მხრივ თითქოს ისე ვერ აგრძნობ ჩემ, მაგრამ აი ამ მხრივ იქნება მღელვარება. აი ბავშვობაში გააბრუნებთ ხო ალბათ და ეს არის ის განსაკუთრებულობა. მაგრამ მე გამომრჩა უფრო სწორად უნდა დამეწყო იმით, რომ რამდენიმე დღე არის, სულ არ ვიცი, დღე არის ახლახანს გარდაიცვალა ჩემი უსაყვარლესი პოეტი და არა მარტო ჩემი, ლევან ალავარდაშვილი და არ ვიცი, ჩემთვის იყო შოკი ესე და მინდა მიუსამძიმრო ყველას, მის ოჯახს, რა თქმა უნდა, მეგობარს და მისი პოეზიის მოყვარულებს, მთლიანად საქართველოს და არა მარტო საქართველოს, ის იყო არ ვიცი ნამდვილი სულით, ხორცით ქართველი და არა მარტო აი როგორ გითხრათ. მე შემთხვევით მისი ლექსი წლების წინ ესე ფაი ეგრეთ წოდებულ სოციალურ ქსელში და არც ეწერა, იცით, ერთი ლექსი ესე რო ვიღაცას ედო, ვიღაც ქალბატონს ედო და რო ნახე მოвихიბლე. მე მოგვიანებით გავიგე რომ თურმე ავტორი ყოფილა, ნუ არ ქონდა მას მითითებული და
ძალიან გული დამწყდა ყველა ასეთი ადამიანის წასვლა, ნუ ზოგადად არის გულსადკენი, მაგრამ როცა ახალგაზრდა მიდის ასეთი ადამიანი, ეს არის ტრაგედია და აი მინდა ვისარგებლო კიდე შემთხვევით და სამძიმარე უთხრა მთლიანად სულ ყველა მის აი ესეთ სამწუხარო ამბავია ნამდვილად და ძალიან რთულია, როდესაც აი ესეთი ამბავის გაჟღერება გიწევს საპასუხოს მიღებლო და ურთულეს. მაგრამ შემეძლო რომ არ მეთქვა, იმიტომ რომ ეს ახალი მომხდარი, აი ვიცი ესე წავიკითხე. ახლა გადავიდეთ. ახლა გადავიდეთ ჩვენს პოეზიაზე, რომელიც ასე ძალიან განსაკუთრებით გვიყვარს ჩვენ და ბევრი სიახლეები და კარგი ამბებია, ბევრი ძალიან კარგი ლექსები და შემოქმედება. დიახ, მოდი წავიკითხე. აუცილებლად და აი რახან დაიბეჭდა ერთ-ერთ ამ გაზეთიდან წავიკითხავ ჩემ ლექს. კი ბეტონ. არის ხუთი ლექსი. ბუტე, ცოტა ესეთი ლირიული ლექსი არის და დადებითი განწყობისთვის რომ შემოიტანოს თქვენ ეთერში. ბუტე, გამებუტე, აღარ მელაპარაკები. გაწყენინე? გაატარე ხო მამბობდი რომ გიყვარდი. ვიცი ახლა ჩემზე ფიქრობ, მე არ გეტყვი, ნუ ბრაზდები. ხასიათი ასეთი მაქვს, ჩემი ბრალი სულ არ არის. შენი ლექსის ტრიქონები ახლაც გულში ჩამრჩენია. თვალწამთაგან პეპლები რომ უსაშველოდ მასხდებიან. ბუტე, გამებუტე, აღარ მელაპარაკები. დრო ყველაფრის მკურნალია, დაივიწყე ყველაფერი. ნუ მიიტანა ახლოს გულთან დღეს რაც გტკივა და ძნელია. ამინდები სულ იცვლება, იმედები არ კვდებიან. სიხარული მუდამ მოსდევს გულში წენად რაც გრჩენია. გამიღიმე, შემირიგდი, თორე მერე გვიანია. უჩემობა სასჯელია, უფრო მეტად დაისჯები. შემირიგდი სანამ დროა, თორე მსხლასთან გავფრინე. აი ესე თემატურად ბავშვობაზე საუბრობდით და ბუტე-ბუტეთი დავიწყე. ბუტე-ბუტეთი. ეს საინტერესოა და ისიცი რაღაცნაირად ძალიან სენსიტიური არის ეს თქვენი შემოქმედება ბუტე-ბუტეთი. მადლობა თქვენ ამისთვის და ახალი ძალიან ბევრი ახალი ლექსი გაქვთ. უნდა კითხოთ პოეზიის საღამოსთან დაკავშირებით, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია პოეტისთვის. მე რომელიც თქვენ გითხარით, ხო? ჩვენ მე ვაპირებდი უბრალოდ იმ მეჯლისის მერე, კიდე ჩვენ უნდა გაგვეკეთებინა, მაგრამ იმდენად ამინდებმა არ შეგვიწყო ხელი. ჯერ ეხლას უკვე მაისი სრულდება და სულ წვიმებია და ჩვენ გვინდოდა, მე მინდოდა რომ ყოფილიყო ეს ბუნებაში. ღიაცის ქვეშ თქვენ განსაკუთრებით გამოირჩევით განსაკუთრებით. კი, რაღაც კრეატივია. და ამიტომ გადავიტანე, თორე აბსოლუტურად ისევ დგას გეგმაში და ველოდები რაღაც ეს მაისის დამთავრებას და ალბათ ივნისის შუა რიცხვებამდე უკვე გავაკეთებ ამ ერთ-ერთ ღონისძიებას. გავსი განსაკუთრებით გავანებივრებთ ალბათ, როგორც სწორედ აი ეს მეჯლისი რომელიც ძალიან განსხვავებული და ამის სანახაობა იქნება, რომლებიც იყვნენ მაშინ და დაემატება რამდენიმე ადამიანები. ამას უკვე სხვა ხიბლი აქვს, მინდა გითხრა და პოეზია ალბათ ღია სივრცეს განსაკუთრებით უხდება. დიახ, რა თქმა უნდა. საინტერესოა, სად იქნება თუ გაქვთ მოფიქრებული? კი, მოფიქრებული მაქვს, აუცილებლად იქნება ლისის ტბაზე. უფრო კარგია, საოცარი ჰაერი არის ჩვეულებრივი გარემო. ვიცით, მაშინ ვერ მოახერხეთ და თუ მოახერხებ, კარგი იქნება. და საოცარი განწყობა იქნება ნამდვილად და ჩვეულებრივად იქნება ჩაწერა და შემდეგ ნუ განვიმუხტებით და როგორც. და საოცარი პოეზია, რომელიც ასე ძალიან გვიყვარს ჩვენ. საბავშვო კრებულზე მინდა ახლა კითხოთ, სახელი თუ დაარქვით კრებულს? არა, კრებულს ჯერჯერობით სახელი არ არის, უბრალოდ გადავა ნაწილი, რამდენი რა შევა მოთხრობები, ლექსები იქნება და ალბათ მოგვიანებით ამასაც უკვე, მაგრამ ზაფხულში იქნება აუცილებლად. ახლა ზუსტად ვერ განსაზღვრო, შეიძლება თვენ ახევარშიც, შეიძლება ორ თვეშიც, მაგრამ იქნება პირველ რიგში ეს საბავშვო კრებული ჩემი. ძველი და ახალი თუ ახალი ლექსები? ერთი მაქვს, მე არ გამომსაბავშვო მაქვს, რომელიც არსად არ დამიბეჭდი. ახლა ეს ჩემი ლექსები იბეჭდება წლების განმავლობაში სხვადასხვა ჟურნალებში იყო, გაზეთებში, ანთოლოგიაშიც, მაგრამ წიგნად არ ყოფილა და აი საბავშვო საერთოდ არ დამიბეჭდა და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ პირველი წიგნი საბავშვო გამოვცი. ეს ალბათ განსაკუთრებულად ემოციურია, როდესაც პატარა მეგობრებისთვის მუშაობ და უნდა გაახარო. მე ისეთ რა არის, მე ყოველთვის მქონდა, ხო ამბობენ, ისეთ ლექ
ლექსის წერა კი ნუ ყოველას ბევრს სურვილი აქვს ლექსის წერის მაგრამ აი სურვილი მქონდა ასტრიდ ლინდგრენი რომ წავიდღე იმის მერე რომ რაღაც საოცარი ზღაპარი და დავიწყე უკვე რამდენიმე წელია ნუ ეს რა თქმა უნდა ეხა ამაზე უნდა მუშაობა დრო არ მქონდა და აი ჩემი ნატრა და სურვილია რომ სათავ გადასავალო ზღაპარი დავწერო და მე დაწყებული მაქვს უკვე რამდენიმე წლის წინ და აი შემდეგ მე ამას დავასრულებ რა საინტერესოა ეს ჩვენი ბავშობა ჯადოსნური სამყარო რომელიც ყველა ბავშვს აქვს და ეს ჩვენი ფერები ჩვენი სამყარო არის ისეთი როგორც ჩვენ გვინდა და სწორედ ხო ეს არის გარდასახრება ხო აი მთელი ცხოვრების წლები გვემატება მივდივართ ასაკში სიბერეში მაგრამ თითქოს აი როგორც შევიგრძენით ხო ბავშვობაში რაღაც თითქოს რჩება მასე მithumetes რომანტიული სულის ადამიანები ვინც არიან ისინი თითქმის ბავშვობა რჩება ეს ამბავი ბავშვობის სწორედ ის ჩვენი სამყარო რომელიც შემდეგ მოთხრობის სახით და ის ჯადოსნურ სამყაროს ბავშვებს მოუყვებით. მართლა ძალიან ემოციურია ამაზე საუბარი და საფრთხილო თემაა, როდესაც შენ საყვარელ პატარა მეგობრებს სწორედ აი ესე სიყვარულით ესაუბრები შენი მოთხრობით. დიახ და კი, ბევრია ეხლა ითარგმნება, ზღაპარი იქნება ეს სათავგადასავლო, როგორც აი ალისა საოცრებათა ქვეყანაში მაგდაგვარი და ახალი ამბავიც. კი. ну ნამდვილი არა რა თქმა უნდა ზღაპარი მაინც სა პატარა ფრაგმენტები ამბავი პატარა ფრაგმენტები კი შეიძლება კი რა თქმა უნდა მაგრამ მაინც როგორც ზღაპარი და მინდა აი ესეთი რომ ჩვენ რო კითხულობდით ახლა ჩემი საყვარელი მწერალი იყო და ახლა ამბობენ რომ ის გადაის არისო ანუ გადაკეთებულიო მაგრამ ოზის ჯადოქარი როა ის იყო სერგეი ვოლკოვი იყო ასეთი მწერალი და ზურმუხტქალაქის ჯადოქარი იყო ну არ ვიცი ეს დარჩა და დარჩა და ну ეხა мультфильмები, ფილმებიც გადაიღეს. ხო და აი ასეთი რო სულ არ გინდა რომ დამთავრდეს. და ასეთი ზღაპარი, რა ვიცი, ოცნებობ თუ დავწერდა. არ ვიცი, ვცდილობდა რაღაც მუზები მომივიდა როგორც ლექსის და უკვე რამდენიმე წელია დავიწყე და იცით რა მომცა ამის გაგეცინებათ. აი ამის დაგონება. გავაკეთე თოჯინა, რამდენიმე თოჯინა ჩემთვის. საერთოდ თოჯინები ჰობია ჩემი. და ისეთ სასა უცნაური და ესეთი გამოვიდა კრეატიული რასაც ქვია სამი თოჯინა ამას დავარკვიდები და აი ამაზე ვაგებ ამ იმას რომლებიც ცხოვრობენ ტყეში პერსონაჟებიც ალბათ ეს დები არიან ხო ვაიმე ისეთი საინტერესოა რომ დები მე უკვე წარმოვიდგინე რაღაცა შეგრძნება და მე უფლა როგორი ჯადოსნური სამყარო იქნება დებისთან სათავგადასავლო სათავგადასავლო და აი ეს მინდა რომ კარგად გავაკეთო ну აი ამის მერე კრებულის მერე ამ კრებულში აბსოლუტურად სხვა შედის ლექსები შევა ჩაულებრივი პატარებისთვის და პატარა მოთხრობების და ალბათ და იმედი მაქვს მაკო იმედს ვიტოვებ რომ შემდეგ ჩვენს გადაცემაში ჩვენს პატარა მეგობრებს ჩვენს მაყურებელს მოუყვებით პატარა ამბავს კი რა თქმა უნდა ცოტას მაინც ჩვენი გადაცემიდან მე მგონი რომ ძალიან საინტერესო იქნება კი როცა უკვე ციგნი გამოვა და ერთად ვიზე იმებთ თან რაც ყველაზე მთავარია უღრმესი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის ეთერისთვის მე ახლა მინდა რომ თქვენს პოეზიას დავუთმო დრო ამიტომ აი ეს მე დავიმშვიდობები ყურებელს და მოდი რამოდენიმე თქვენი ლექსი წაგვიკითხეთ და მადლობას გადაგიხდით მობრძანებისთვის. კარგით. და დაგითმობთ დროს. ია სამანთა ნაზი სურნელი და გაზაფხულის წვიმა საამო. ვიცი ოდესღაც მე გადავფურცლავ ჩემს მოგონებებს, როცა დამათოს. სურნელს გაყვება სევდა უძირო ვით ამორძალი უკანასკნელი და გამახსენებს მე შენ თავს მუდამ აპრილის წვიმა ია სამანი. ერთხელ მხატვარმა დამხატა პორტრეტი არა ნატურით. შემდეგ კი გაოცებულმა სიტყვა დამისვა ასეთი. ვინ თქვა არსებობ ჯოკონდა თვის იდუმალი ღიმილით, როცა თქვენ სახეს უყურებ, ვერცერთს ვერ შევადარებდი. მე გავიოცე გულრწყელად, ნათქვამს მიუხდი ირიბად და ნაჩუქარი ნახატი დღემდე მომყვება მეგზურად. ახლა სადახარ მხატვარო ვის პორტრეტს ხატავს ხელები ნეტავ დღესაც რო შემომხდე ისევე მოგეწონები საოცარია ხო ეს მართლა იყო და რაღაც მომევიდა მუზავს ერნობდი თაცმინდაზე და შემომთავაზა თვითონ მხატვარმა და ჩემს სპეციალია ლექსი და მადლობა და ერთ ლექსაც თუ არის დრო და ესეთი შემთხვევები ხშირად ხდება ხოლმე მაკო აი ამ შეკითხვასაც დაგისვამ რომ აი სწორედ აი ესე მოდის მუზა კი კი მოდის იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან ძვირფასია საჩუქრად ლექსი და ნახატი
უძირ პასესია და ეხლა ხან ჩემი დაბადების დღე იყო და მე ვიღე კიდე საჩუქრო თუ რომ ვეღარ მოვიდა ჩემამდე და ულამაზესი ხატარ ეს ნახატი უბრალოდ ვერ მოვასწარი ეს ხატარი ვინ იყო რაღაცნაირად დაიმასკნა მაგრამ იმედი მაქვს მოვა დაიბლოკასავით რაღაცის ხო და ეხლა წაგიკითხავთ ეს ახალ ლექს ჩემს ლექსს ახალი ლექსია ერთ-ერთი და მე მგონი მოვასწრებთ დიდი სიამოვნებით მოვისმენთ ამ სკოია ილუზიის ტყვე გულზე ბროში დამაბნიე ენა ლამა სიტყვის ვნებად აპრილში რომ ატმის ხედა ყვავილები იწყებს ცვენას ამიშალე ფიქრთა გროვა ვით ქარის დროს ქალის თმები აწეწილი ურჩი როგორც შენგან ხიბლის მარწუხები სახეს ღიმი დასთამაშებს გულს ისხლიტავს ვნება ელვად და ფოლადის ქალად ქცეულს ილუზიის ტყვე ვარ დღესაც გულზე ბროში დამაბნიე თავზე კოხტა დიადემა სულში მაინც ვერ ჩასახდი მირაჟია ჩემთვის ყველა მირაჟია ჩემთვის ყველა ძალიან საინტერესოა მართლაც და მადლობა რომ აი ესე საინტერესო სამყაროში გვამოგზაურეთ დღეს ჩემო ძვირფასო და ხარ ყოველთვის ჩვენთან ერთად დიდი მადლობა მეც მოწვევისათვის დღევანდელი ლამაზი დღისათვის და ისევ და ისევ ულევ წარმატებებს გისურვებთ ჩვენთან ერთად მადლობა ნახვამდის ესეთი საინტერესო იყო ჩვენი გადაცემა ახალი შუა დღე მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და გვიყურებთ ბედნიერი დღე ძვირფასო მეგობრებო ნახვამდის